ჩემთვის ყვავილი არავის არ უჩუქნია და შენნაირ ადამიანს მე არ ვაჩუქებ ყვავილს, ხო? აქ ვინც ამას დაწერს, აი ამას ვინც დაწერს, ხო აჩვენეთ ერთჯერ? აი ამას ვინც დაწერს, ეს ადამიანი არის უბრალოდ სამარცხვინო, ხო? აი ამას ვინც დაწერს, რომ შენ ჯერ ერთი დათო, შენ ვინ გეკითხება, ხო? შენ ჯერ ვინ გეკითხება, მარის აძლევენ ყვავილს, კოსტას აძლევენ ყვავილს თუ მაგულის, ხო? ჩვენ რაც გვინდა, რაც საჭიროდ ჩავთვლით, იმას ვაკეთებთ, ხო? თან ყვავილიო არ მომეწონაო და მისთვის ის რო იყო, ხო იცი, ენძელა, ისიც არ იქნება ნაჩუქარი არასდროს დარწმუნებული ვარ და არც გათხოვილი არ იქნება, იმიტომ რომ აი ესეთები არ თხოვდებიან, ესეთები ბერდებიან. ადამიანი, რომელიც ინტრიგანი ხარ, ქალი ხარ და სხვას უწერ და სხვას შეურაცხყოფას აყენებ, ერთი მეტრი არასდროს წინ არ წაიწევი. ეს ისტორიულად ესეა, გინდა კაცი იყოს, გინდა ქალი იყოს. არ უნდა იყო ინტრიგანი, არ უნდა იყო ბოღმიანი, არ უნდა იყო ჩასაფრებული, არ უნდა იყო შურიანი. თუ რამე ადამიანს შეგიძლია, დაეხმარე ნებისმიერ ადამიანს თუ შეგიძლია. თუ არ შეგიძლია და არ უნდა დაუწერო. ამას ჩვენზე კი არ ვამბობ. მე პირიქით დიდ მადლობას ვუხდი ყველა ემიგრანტს და ყველა ადამიანს დღე და ღამე პირიქით, ვინმე სადმე შემხვდება, მადლობას მეუნება და მეგობრობ ხალხთან და მთელი ამბები და კარგს წერენ და ყველაფერი, მაგრამ ვინც ცუდს ადამიანს უწერს, ან ადამიანზე ცუდს რო ამბობს, ციხეში რა ერქმევა მაგას? აი ციხეში რა ერქმევა მაგნაირ კაცს? არა. ციხეში მაგნაირ კაცს ქვია ქათამი და ციხის გარეთ, აი ციხის გარეთ ქვია ვირთხა. მოდი დღევანდელი დღე ესე დავამთავრო და უთხრათ მაყურებელს. არა, აი ესე 1% ვინმე არ იფიქროს, რომ ვიღაცა ჩვენ მოგვყავს აქ და მერე რეკლამას ვიკეთებთ. ერთი ადამიანი არის აგერ, მეორე ადამიანი არის, ესენი ავტომობილების გამყიდვლები არიან, სპეციალისტები არიან, პატარა ბიჭები მოვიდნენ და კაცები არიან უკვე. აი, კახა, აგერ პატარა ბიჭი მოვიდა, ესეც გაიზრდება, ხო? აი დათომ რაც თქვა დღეს, აი იმას უნდა მოусმინოს ყველა ახალგაზრდამ. ახალგაზრდას ჩვენ სტიმული უნდა მივცეთ. ახალგაზრდა პირიქით არ უნდა გავაბოროტოთ, არ უნდა უთხრათ, რომ აი ამას ვინ ამუშავებს. ახლა მუშაობს და მარი თოხი კი არ უკავია ამათ არც ერთს. მაგრამ ესენი უკვე დიდი ბიჭები არიან და გონებრივად მუშაობენ, ხო? ხალხს იმას ეუბნებიან რეალურად რაც არის. მოდი.